Salam ძმდებო, მოკლედ. დღეს სუთხელოსანზე გვექნება ეგეთი რაღაცა, რომ ძველი ნაგვებისგან ავაწყობთ არც თუ ისე ნაგავ პატეფონ. ფირსაკრავი ქართულად. ეს არის იდეაში უამრავი ნაგავი, რაც აქ გიყრია და ამისგან ავაწყობთ სულ ამაზეს პატეფონს. ვეცდები ცოტა რაღაც განსხვავებული ავაწყო. რაც შეეხება გამოყენებულ მასალას. ქროუნის რელსის ხერხი გვაქვს, შპინდელის ახალი პროდუქცია, ხეს ძალოვანი ხრახან დამჭერია, რომელიც დაპატარავდა თავი და ბევრად კომფორტულია. ტვინი აქვს შიგნით მარტივად რო ახსნათ და ეს ტვინი ხვდება, რომ ძალა დაადგაშულობს და მე იწყებს დარტყმას. ანუ მანამდე დენს არ ხარჯავს, ტყუილა რო არ გაგიფუჭოს თავი და აბსოლუტურად ყველაფერი კონტროლდება, რამდენი ნიუტონით დაარტყას, რა დაარტყას, რა სიხშირით დაარტყას. ეს არის ბიუჯეტური მოდელი ქროუნთან შედარებით, რა და ესეთი მოდელი მე მგონი ქროუნს არ აქვს პატარა. აქვს ესეთები იდეაში რა. ხო და ეს არის სხვა სახისთვის არა. ეს დაპატარებული აქვს შპინდელს რა, რეზინის корпуსი აქვს და ნუ ეს ყველაფერი შეგიძლიათ რომ ჰოლსჯიზე ნახოთ. მოკლედ, დავჭერით ესენი 50 სანტიმეტრი 50-ზე ზომა. ეს არის გვერდები, აქეთ-იქით გვერდი. ეხლა ამას გავჭერით, მე ჩამოვალ და ლობზიკით აქ ფეხებს მოვხაზავ და ესე კოხტად ლობზუნათი, ნაიდა შპინდელის ლობზიკი გვაქვს, რომლის პირიც არის სუფთა ჭრისთვის. რა მე განახებთ, რა იდეალურად აჭრის. ორი იდენტური თუ გვაქვს და გვინდა რომ ერთიანად ჩავჭრათ, ზუსტად ვასწორებთ და სამაგრებით აქეთ-იქიდან ვამაგრებთ, რომ არ გაგვექცეს. ეხლა ლობზიკით ორივეს ერთად მოხვევა გაუჭირდება, იმიტომ რომ უკვე 2 სანტიმეტრი ნახევარი გამოდის სისქეში, ამიტომ ჯერ ერთს მოვჭრი ეხლა. ერთი ყალიბი გადავდოთ და ეხლა დავიწყოთ ამის მოჭრა. ესე აკურატულად არასდროს მიმუშავია რა. დავიწყოთ აწყობა. მოკლედ ესე იგი, ესენი შეიღება. ეხლა ვამაგრებთ. და კაი გამევიდა. აი. გამოიწერეთ არხი და ლაიქეთ ვიდეო, ეს იყო ცუდი ხელოსანი. მე მგონი ნენელა ვწავლობ მაგის დედა.